საზოგადოებრივ მაუწყებელში გრძელდება საბიუჯეტო თანხების ხარჯვის ზრდა. წინა მენეჯმენტის მანკიერი პრაქტიკა ამ დრომდე ძალაშია. მენეჯმენტი, რომელიც მაუწყებელში არსებულ კორუფციაზე და ეგრეთ წოდებულ კარმუშკაზე საუბრობდა, თავადვე უშვებს იმ შეცდომებს, რომლის გამოსასწორებლად თითქოს და თვითონ მოვიდა. ახალი მენეჯმენტის მოსვლიდან მხოლოდ ორ თვეში სახელფასო ფონდი თითქმის 25,000 ლარით გაიზარდა, ხოლო საერთო ხარჯები 200,000 ლარს ბევრად აღემატება. მიმდინარეობს მედიის მუშაკთა პროფკავშირის ჟურნალისტთა საერთაშორისო ფედერაციაში ინტეგრაციის პროცესი. თქვენ ნახეთ ალბათ IFJ-მ, ანუ ჟურნალისტთა საერთაშორისო პროფკავშირმა ფედერაცია, მისი მხარდამჭერი განცხადება გააკეთა, მის ვებგვერდზე ხესაძლებს ეს განცხადება, მათ ძალიან კარგად იციან უკვე საერთაშორისო დონეზე, რომ ლაშას მიმართ განხორციელდა წმინდა წყლის დისკრიმინაცია და მას დევნის პირადად ბატონი გვიმრაძე.